ჭადრაკის სცენაზე რომ ვთქვათ, დებიუტი მოგებულია. ეს მიმართვა ქართველმა მოჭადრაკემ ნონა გაფრინდაშვილმა გაავრცელა. ამით ის 27 იანვარს კალიფორნიის შტატის მოსამართლის, ვირჯინია ფილიპსის გადაწყვეტილებას გამოეხმაურა, რომლის თანახმადაც Netflix-ის შუამდგომლობა მოჭადრაკის მიერ დაწყებულ დავაზე საქმის წარმოების შეწყვეტის შესახებ არ დაკმაყოფილდა. ჭადრაკის ენაზე რომ ვთქვათ, დებიუტი მოგებულია. ზოგადად ცხოვრებაში და ასევე სპორტში გამარჯვების მისაღწევად რამდენიმე აუცილებელი პირობა არსებობს. რწმენა, ბრძოლის წყურვილი და ჟინი, პროფესიონალიზმი და აუცილებელი კვალიფიკაცია, გულშემატკივრები და სიმართლე. მე ვიცავ ჩემს განვლილ ცხოვრებას, ეროვნებას და მიღწევებს, რომლებსაც უღირსად შეეხნენ. გულშემატკივრების საოცარ მხარდაჭერას მთელი ცხოვრება ვგრძნობდი. პროფესიონალიზმი ამ შემთხვევაში აისახა ჩემი ქართველი და ამერიკელი ადვოკატების უძლიერეს გუნდში, რომლებმაც საოცარი სამუშაო გასწიეს. მადლობა ამერიკულ სასამართლოს, რომელმაც ძალზედ კვალიფიციურად და სამართლიანად შეაფასა არსებული მოცემულობა. გამარჯვების წყურვილი და ბრძოლის ჟინი არასოდეს გამნელებია. ახლაც ღრმად მწამს, რომ ჩემს გუნდთან და ყველა ჩემს გულშემატკივართან ერთად მივალთ საბოლოო გამარჯვებამდე, რადგანაც სიმართლე ჩვენს მხარეს არის და ეს მგონი მთელი სამყაროსთვის ცხადია დღეს. დიახ, მე ვარ ნონა გაფრინდაშვილი, ვარ ქართველი. დიახ, მთელი კარიერის მანძილზე მე ვეთამაშებოდი მამაკაც მოჭადრაკეებს და ხშირად ვამარცხებდი მათ. ამიტომ მერგო პატივი გამხდარიყავი პირველი ქალი დიდოსტატი მამაკაცებს შორის. საუბარია სერიალ ლაზიერის გამბიძე, რომლის ერთ-ერთ ეპიზოდში ქართველი მოჭადრაკის კარიერული მიღწევების შესახებ არასწორი ინფორმაცია გავრცელდა. უფრო კონკრეტულად, სერიალში კომენტატორი ნონა გაფრინდაშვილზე ამბობს, რომ ის მსოფლიოს ჩემპიონია ქალთა შორის, მაგრამ მამაკაცებს არასდროს დაპირისპირებია. რეალურად კი ნონა გაფრინდაშვილს უკვე ნათამაშები ჰქონდა ათეულობით მოჭადრაკე კაცთან. მოჭადრაკემ Netflix 2021 წლის სექტემბერში უჩივლა. ნონა გაფრინდაშვილის უფლებადამცველების შეფასებით, მოსამართლე ვირჯინია ფილიპსის გადაწყვეტილება საქმის წარმოების შეწყვეტის შესახებ ამ ეტაპზე უმნიშვნელოვანესი გამარჯვებაა. ამ დავაში ერთმანეთს შეეჯახა ორი ძალიან დიდი ესეთი წონიანი უფლება. ერთის მხრივ გამოხატვის თავის უფლება, მეორის მხრივ პატევისა და ღირსების უფლება, საქმიანი რეპუტაციის უფლება. და როგორც წესი, არამარტო ამერიკულ პრეცედენტულ სამართალში და ზოგადად პრეცედენტურ სამართალში, კონტინენტურ სამართალშიც და ევროპულ სამართალშიც, როდესაც ეს ორი უფლება ერთმანეთს ეჯახება, სასამართლო შემოდის და მოსამართლის გადასაწყვეტია, რომელი უფლება სარგებლობს კონკრეტულ შემთხვევაში დაცვის უპირატესი ინტერესი, რომელი უფლების არის. Ну, ხალბატონ ნონა, ინსპირაცია იყო მრავალ თაობების, ჭადრაკში, სპორტში, ცხოვრებაში. და კიდევ ერთი მაგალითი შექმნა მან პრეცედენტი უკვე სამართალში, ამერიკულ სამართალში. მათ შორის მან კიდევ ერთი გამარჯვებული პარტია, ასე ვთქვათ, შექმნა. დარწმუნებული ვართ, რომ ეს кейსი სამართლებრივად იქნება პრეცედენტი მსგავსი და ანალოგიური საქმეებში, ვინაიდან ის განსაკუთრებით სპეციფიური საქმეა, განსაკუთრებული ასე ვთქვათ, кейსია სამართლებრივად. Netflix-ის საქმის წარმოების შეწყვეტას იმ მოტივით ითხოვდა, რომ სერიალში გამოყენებული სადაო ფრაზა გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში ჯდებოდა. ნონა გაფრინდაშვილი კი მადლობას უხდის ყველა იმ ადამიანს, ვინც მხარდაჭერა და თანადგომა გამოუცხადა და დარწმუნებულია, რომ ამ პროცესს მოიგებს. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.